Global Consulting-ი პროკურატურის წინააღმდეგ კომპანიას სარჩელს სასამართლოში შეიტანს. Global TV-ში აცხადებენ, რომ ანტენების დაღადაღების შედეგად 7 მილიონ ლარამდე ფინანსური ზარალი მიადგათ. Ამ დრომდე უმუშევრად რჩება 800 თანამშრომელი, რომლებიც ანტენებს ამონტაჟებდნენ და რომელთა ხელბასის მონტაჟის რაოდენობაზე იყო დამოკიდებული. Როგორც კომპანიაში განმარტავენ, დაღადაღებული ანტენების თვლის პროცესი ამჟამადაც გრძელდება და მათი ზუსტი რაოდენობა დღის ბოლოსთვის გახდება ცნობილი. რამოდენიმე მილიონია, რამოდენიმე მილიონი, ეს არის 5-6 მილიონი შეიძლება იყოს, ნუ საბოლოო ჯამში დაითვლება ეს ყველაფერი, ასე იქნება და ლარჯზეთ, ია. დღეს შედის სასამართლოში, საპროცესო სასამართლოში სარჩელი გუშინდელ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით.